მშენებლობა, რომელიც საფრთხეს უქმნის სტუდენტებს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ლადო პაპავა თბილისის მთავრობას მიმართავს და თხოს იმ გაზგასამართის სადგურის მშენებლობის კანონიერებით დაინტერესდეს, რომელიც მაღლივ კორპუსთან მიმდინარეობს. სამშენებლო კომპანიის 50%-ს ფლობს ფირმა, რომლის დამფუძნებლებიც მაკა ასათიანი და სოფიო თავარდქილაძე არიან. მიუხედავად ლადო პაპავას მოთხოვნისა, თბილისის მერია გადაწყვეტილების გადახედვას არ აპირებს, ასე რომ საუნივერსიტეტო სივრცე, როგორც ჩანს, გაზგასამართ სადგურთან ერთად განვითარდება. ჩემგან ხელმარცხნივ ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსია, ჩემგან ხელმარჯვნივ კი ტერიტორია დაახლოებით 2 კვირაა შემოსაზღვრეს და ირკვევა, რომ აქ გაზგასამართის სადგურის მშენებლობა იგეგმება. მანძილი მაღლივი კორპუსიდან ამ ობიექტამდე დაახლოებით 150 მეტრია. ტერიტორიაზე სტუდენტები მთელი დღის განმავლობაში მოძრაობენ. მშენებარე ობიექტის გვერდით ავტობუსების, ძის მეორე მხარეს კი მიკროავტობუსების გაჩერებაა. არ იქნება სასურველი რომ აშენდეს, იმიტომ რომ უნივერსიტეტთან ძალიან ახლოს არის და მანქანებიც დადიან. გაზი ადვილად აალებადი ნივთიერება არის და საშიში არის სტუდენტებისთვის, ამას თვითონაც უნდა ხდებოდნენ და არ უნდა სჭირდებოდეს, მე მგონი, სტუდენტების ჩარევა. გაზგასამართი კომპლექსის მშენებლობა სტუდენტებთან ერთად უნივერსიტეტის რექტორიც ეწინააღმდეგება. ლადო პაპავა აცხადებს, რომ უსაფრთხოების ზომების უგულებელყოფის გარდა მშენებლობა საუნივერსიტეტო სივრცის განვითარებასაც აფერხებს. ჩვენთვის უნივერსიტეტისთვის მეორე ხარისხოვანი ნამდვილად არ არის რა იქნება მეზობლი. ის უნდა შეესაბამებოდეს საუნივერსიტეტო სივრცეს და საფრთხეს არ უნდა უქმნიდეს ჩვენ სტუდენტებს და პროფესორ მასალებს. რა უნდა უნივერსიტეტის გვერდის გაზგასამართ სადგურს. მერტმა დაიფაროს რამე რომ ვინ არის პასუხისმგებელი. სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ვარაუდობს, რომ გაზგასამართის სადგურის მშენებლობა დავით ნარმანიას დაპირებას ახალგაზრდული ცენტრის აშენებასთან დაკავშირებით საფრთხეს შეუქმნის. გაზგასამართი კომპლექსის მშენებლობაზე ნებართვა კი სწორედ თბილისის მერიამ გასცა. ტერიტორია დაახლოებით 1 წლის წინ შეპესე გაზულმა, რომლის 50%-იანი წილი მაკა ასათიანისა და სოფიო თავარდქილაძის კომპანია Friendstone Iberias ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროსგან $1 მილიონ შეისყიდა. კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს, რომ მშენებლობის დაწყებამდე ნებართვა მერიასა და სხვა სახელმწიფო უწყებებიდან ყველა ნორმის დაცვით მიიღეს. სატრანსპორტო მოძრაობის სქემა თან ხდება ეკოლოგიის ანგარიშის პროექტი, თან ხდება უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ეხლა კონკრეტულად ამ ჩვენს იმაზე მოგვიწია მერიასთან წარდგენა ყველამ ჩამონახეს. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ არ გასცემდა თანხმობას არც ერთი ინსტანცია. გაირკვა, რომ უნივერსიტეტის რექტორის მოთხოვნის მიუხედავად საკუთარი გადაწყვეტილების გადახედვას არ აპირებს თბილისის მერია. დავით ნარმანიას მოადგილე აცხადებს, რომ კომპანია გაზგასამართ კომპლექს უსაფრთხოების ნორმების დაცვით აშენებს და მიზეზი მშენებლობის შეწყვეტისთვის არ არსებობს. გაზგასამართის სადგურისათვის ნებართვა გაცემულია უსაფრთხოების და ყველანაირი ტექნიკური მოთხოვნების დაცვით. ის არავითარ პრობლემას არ უქმნის, ასე ვთქვათ, სხვა ობიექტებს, მათ შორის იმ პროექტს, რომელიცაც არის საუბარი ახალგაზრდული ცენტრის აშენებაზე. დადასტურდა, რომ მშენებლობა კანონიერია და უსაფრთხოების იმ ნორმებსაც აკმაყოფილებს, რომელიც გაზგასამართ სადგურსა და მომიჯნავე შენობებს შორის 25 მეტრიან დაშორებას ითვალისწინებს. საინტერესოა გაუთვალისწინებელი შემთხვევის მაგალითად, გაზის გაჟონვის ან აალების შემთხვევაში იქნება თუ არა საკმარისი სტუდენტებისთვის დისტანცია 25 მეტრი.